დაიწყებ. მე დავიწყებ. დიდი მადლობა, რომ დამაგვიანდა ბოდიში და ვერ შევესწარი უბრალოდ რომ მითხრათ. აქ მორი იმცდელობა იყო ისტორიის გადაწერის ვარდების რევოლუციის გამო, რომ არ გაყალბებულო 23 წლის არჩევნები გამოვტოვე ეგ საინტერესო ურთიერთგაცვლა ხო მე მგონი. დაიწყეთ თქვენი ინტერვიუ. ბოლოსაც 921 წლამდე ჩახვალთ და იტყვით რომ არა? ა შემეშალა ესე იგი, ვაიმე დიდი ბოდიში. მაგსაკეთებს სხვა დროს ვისაუბრებ. მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისთვის. სანამ ჩემი აზრით სხვა არსებით საკითხებს გადავალ, მინდა გითხოთ ერთ რამოდენმე ციტატაზე თქვენსაზე. უბრალოდ იმ განცხადებაზე, რომელსაც თქვენს მოაწერეთ ხელი. გახსოვთ ხო აი ათკაციან სიასთან დაკავშირებით შემდგომ რო გაკეთეთ და განცხადება როცა გაწვევა მოხდა, მე მინდა წაგიკითხოთ ერთი ნაწილი და მინდა გთხოვოთ რომ მე განმიმართოთ რომ მე ვერ გავიგე. აქ წერია ესეთი ფრაზა. გრძელი წიანდება რო არ გამოვიდეთ. რაც მოგვიანებით ხელოვნურად გადაიზარდა სასამართლო ხელისუფლებაზე უპრეცედენტო ზეწოლის კამპანიაში, სადაც უკვე პირდაპირ გაისმის მოწოდებები რეპრესიული გზით დაიშალოს იუსტიციის უმაღლეს საბჭო. ეხაც იზიარებთ ხო სულისკვეთებას ამ განცხადების, ხო? და უპრეცედენტო ზეწოლის კამპანიაში რას გულისხმობ? ჯერტი უპრეცედენტო სად საქართველოს ისტორიაში თუ მსოფლიოს ისტორიაში? კარგი, ესე იგი საქართველოს ისტორიაში. ანუ საქართველოს ისტორიაში ისეთი ზეწოლა, როგორც სასამართლოზე იყო ეხლა, მე ვარაუდობ სამოქალაქო საზოგადოების ან პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან არასდროს არ ყოფილა. ამას გულისხმობთ უპრეცედენტო ტერმინი მე ესე მესმის. დიახ. მადლობა დიდი. და მე აქვე გიწერიათ, რომ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებს არ ყოფდაო. რა არ ყოფდა სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებს? კერძოდ. სამართლებრივი სახელმწიფოს ერთ-ერთი პრინციპი არის სასამართლოს დამოუკიდებლობა. და ვინ არ ყოფდა ამ დამოუკიდებლობას? ის განცხადებები, რომელმაც მიიღო ფართომასშტაბიანი ხასიათი, რადომღაც ჩაითვალა, რომ ეს ალბათ აღარ მოყვება იმაზე საუბარი. ხო, აღარ მოყვება, ანუ მე გავიგე. თქვენი აზრით განცხადებები არ ყოფს დამოუკიდებლობას სასამართლოსი? ნებისმიერი განცხადება გარკვეულწილ არა განცხადება არ არღვევს რა თქმა უნდა მე ვკითხულობ უკაცრავად ბოდიში უხეშად ხელყოფს სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპს მე ვკითხეთ რაში გამოიხატებაო თქვენ მიპასუხეთ რომ სასამართლოს დამოუკიდებლობის პრინციპი რღვეოდაო რითი და როგორ რღვეოდა ან ეს პირველ ნაწილსაც უკავშირდება უპრეცედენტო ზეწოლაო რეპრესიული გზით დაშლაო ან თქვენ გულისხმობთ რომ რიგი სამოქალაქო საზოგადოების ჯგუფები ან პირები ან პოლიტიკოსები რო აკეთებდნენ განცხადებებს კრიტიკულს თქვენი აზრით შეიძლება მცდარს არაკორექტულს ეს არის სასამართლოს დამოუკიდებლობის ხელყოფა როგორ რატო ახლა ვიაგიხსნით თუ შეიძლება ყოველ შემთხვევაში კი ბატონო გისმენთ როგორი არის ამას მოგახსენებთ რა თქმა უნდა თქვენ მოგიხსენებათ რომ იუსტიციის საბჭო არის თვითმმართველი ორგანო ხო იმისთვის რომ იუსტიციის საბჭო ამ სახით ჩამოყალიბებულიყო ყოველ შემთხვევაში ჩემი მოსაზრება ესეთია შეიძლება თქვენ არ მეთანხმებოდეთ და ბევრი არ მეთანხმებოდეს ძალიან დიდი ისტორია განვლო ნუ დიდი ბოდიში აი ხა კი უნდა გაგაცხოთინოთ ბოდიში გიხდით ჩათვალეთ რომ გეთანხმებთ ყველაფერში დიდი ისტორიის განვლაში იმაში რომ როგორი უნდა იყოს როგორი არის მე არ ზგედავებით როგორია მე გეკითხებთ როცა ესეთ განცხადებას აკეთებთ რომ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი ირღვევა როცა იძახით რომ ეს არის უპრეცედენტო კამპანია სიტყვებს აქვს მნიშვნელობა. ეხლა ამიხსენით, თუნდაც აი ეს ყველაფერი ისე იყოს, როგორც თქვენ ბრძანეთ, კრიტიკა რანაირად არის ხელყოფა სასამართლოს დამოუკიდებლობის. მე პირადად შემიძლია გაგიზიაროთ. ხელყოფა მომჭირა, როცა ხელისუფლება ნებისმიერი წინა ეხანდელი ხვანდელი ერევა სასამართლოს საქმეში. ემუქრება მოსამართლეს სისხლისმღვრელი დევნით. ქვეფს ესვლის მოსამართლეებს სახლებში. ხო, ნახეთ, ცოტა ხნის იყო ეს. ან მის დედას უყენებს ბრალს, სანამ ის მნიშვნელოვან საქმეს მიყავს მნიშვნელოვან საქმე. ან გამოძიებებს იწყებს, ან კანონმდებლობას სვლის, რომ შეუზღუდოს საქმე. ეგ მესმის. ამაზე რო გეთქვათ, თქვენ ან თქვენ მეგობრებს ან კოლეგებს, ვინც ეს განცხადება გააკეთა, როცა ეს ყველაფერი ხდებოდა უახლოეს წლებში, ან წინა ხელისუფლების დროს რაც ხდებოდა, იმ დროს რო გეთქვათ, რაღაცა გავიგებდი. ეს ვერ გავიგე. კრიტიკამ როგორ შელახა თქვენი დამოუკიდებლობა? კრიტიკა ვერცერთ ეტაპზე სასამართლოს დამოუკიდებლობას ვერ შელახავს. აბა რამ შელახა მაშინ? გეთანხმებით, მაგრამ წავიდა სერიოზული კამპანია იმასთან დაკავშირებით, რომ განხორციელებულიყო საკანონმდებლო ცვლილებები, რაც განაპირობებდა იუსტიციის საბჭოს დათხოვნას. ამ ინიცირება მიიჩნიეთ, რომ ხელყოფდა უკვე სასამართლო სისტემას და აქედან გამომდინარე გამოვიდა ინიცირება როგორ ხელყოფს სისტემას? ინიცირება არის პოლიტიკური დისკუსია. ჩვენ მოგ წარმოადგენთ დემოკრატია, ხო? თუ თქვენი აზრით პარლამენტი მიიღებდა ისეთ გადაწყვეტილებას უკვე შემდგომ, რომელიც აი იმ ლოგიკით, რასაც თქვენ ბრძანებთ, რომ
ამ დამოუკიდებელ ორგანოს საქმიანობას შეერეოდა. ნუ მე რო გედავათ ამაზე, მე ჩემს გასაგები იყო. ამ ეტაპზე იყო მხოლოდ კრიტიკა, წვავე, მაგრამ კრიტიკა. კაი, მოდით, ერთად იგივე თემაზე რო არ გავგზავნოთ, ვერ შევთანხმდეთ მე და თქვენ. ძალიან სახიფათო არის კრიტიკის შეფასება სასამართლოს დამოუკიდებლობის შელახვა. ძალიან სახიფათო, იმიტომ რომ შელახვა ერთია, კრიტიკა მეორეა, თუნდაც თქვენც მიიღებთ. ეს რომ ყოფილიყო კრიტიკა და ეს არ ყოფილიყო, არ ყოფილიყო საუბარი იმაზე, რომ საბჭო უნდა იქნეს დათხოვნილი. ხო, ვეღაცის პოზიცია იყო, რომ უნდა იქნას დათხოვნილი. კანონი როცა მიიღება, მერე კანონი უნდა შესრულდეს, მერე. მიიღებული იქნა კანონი, თქვენ ხო იცით რომ უმრავლესობა არც ყოფილა, ცდელობა რას ნიშნავს, ხო, არც მისულა მაგას საქმე. კარგი. მოდით გადავალთ შემდეგ საქმეზე. მინდა კითხოთ თქვენი აზრი, როგორ შეაფასებდით თუ შესაძლებლად ჩათვლით იმ პროცესს, როგორ ხდება ეხა შეერჩევა მოსამართლეებს. აი ჩვენ ვაგვიზივარ ჩვენი გასაუბრება იქამდე რა პროცესის გაიარა ამ ყველაფერმა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ამას დადებითად აფასებთ. თუ თავ შეიკავებდით შეფასებისგან. ვერ გავიგე უკაცრავად. ბუნებრივია გამოყენებას ვე თანხმები, ხარვეზები ახლავს, არ უარყოფ ამ პროცესს. არა, მე ხარვეზებზე არ გელაპარაკებ. საერთო ჯამში. აი ის რომ ესე მოხდა ყველაფერი იუსტიციის უმაღლეს საბჭომ გაიარა რამოდენიმე ეტაპი, გაიფილტრენ მოსამართლეები, ეხა მე თქვენ კითხვებს გისვლავ ჩემი კოლეგებიც და შემდეგ პარლამენტი იმჟელებს თვითონ მოსამართლეებს. ეს პროცესი, ამ პროცესს დადებითად აფასებთ? აფასებია. მადლობა. ანუ შეიძლება თუ არა დავასკვნოთ თქვენ უერთდებით იმ კრიტიკოსების აზრს, რომლებმაც გააკრიტიკეს თავის დროზე პირველი წარმოდგენა სის, რომელშიც თქვენც იყავით იმ ადგაციენს ის. ბატონო, იზიარებთ ამ კრიტიკას? ამაზე ვისაუბრე მე და თქვი ასეთი რამ. პირველ რიგში იმისთვის რომ შეფასდეს ეს საკითხი, უნდა ვისაუბროთ იმაზე, იყვნენ თუ არა ის მოსამართლეები, ვინც ამ ადგაციანსიაში შედიოდნენ კეთილსინდისიერები თვითონ პროცესის მიმართ. მე არეთი და გავმეორდები მაშინ, რადგან თქვენ არ ბრძანდებოდით, მე იმ პერიოდში საკმაოდ კარგად გავეცანი და ყოველ შემთხვევაში ვცდილობ რომ კანონმდებლობას თვალყური მივადევნო, ასევე ყოველთვის ვცდილობ რომ გავეცნო იმ სტატიებს, რაც იბეჭდება თუნდაც იგივე არასამთავრობო ორგანიზაციების, ცალკეული ორგანიზაციების მხრიდან და ეთიკის კომისიის დასკვნას. ყველგან არის საუბარი, მე ახაც წამოვიღე ეს, თუ გნებავთ შეგვიძლიათ გავეცნოთ. საუბარი არის იმაზე, რომ შეთავაზებული იქნა მოსამართლეთა დანიშნვის უფრო გამჭირვალე პროცესი, რომელიც არ იქნა. ბოდიშგიხდით, აი ხო გაცალეთ. მე უგულისხმობ, თქვენ დადებითად შეაფასეთ, რაც ეხლა ხდება. ხო? დიახ. ანუ მე ხა გეკითხებით, რაც ვერ მოხდა, აი ეს მცდელობაც იყო, რომ ადკაციანის სია არამოსამართლე წევრების გარეშე დაждდნენ თქვენი კოლეგები, აი ვისაც თქვენ კარგად იცნობთ, სა თქვენც იყავით ამ სიაში და უბრალოდ პარლამენტს ესე ყოველგვარი დისკუსიის გარეშე თვითონ შიგნით რეალური დისკუსიის გარეშე ჩემი აზრით შემოუგდეს და მე ეს ყველაფერი უკან იქნა გაწეული. ანუ იზიარებ თუ არა იმ კრიტიკას, რომ ის პირველი პროცესი იყო, ფორმალურად კანონის დარღვევით გაკეთებული კი არა, ფორმალურად. არმეთ სულისკვეთებით და არსით იყო ძალიან ნაკლოვანი, აი ყველაზე კორექტულ სიტყვას ხმარობ. იზიარებთ ამას? კი ბატონო, სხვა შემთხვევაში მე ხო აქ არ ვიჩდებოდე. ამიტომ ვთვლი რომ ის პროცესი გაუწერელი იყო კანონით, საჭიროებდა გაწერას კანონმდებლობით, თუმცა არა, კანონმდებლობის გაწერის გარეშეც. მოდი კანონს არ დავაბრალოთ. ისე. მე მინდა რომ დამეთანხმოთ, რომ ვინც მიიღო გათვალება, ცუდი გათვალება მიიღო. არ მეთანხმებით? არა. კარგი, გავიგე. მადლობა. ანუ ეს პროცესი მოგწონთ, მაგრამ იმ პროცესსაც არ აკრიტიკებთ. გასაგებია. ეხა მინდა გითხოთ თქვენ იგივე პროცესი არის სხვა, მე შემიძლია დაგისახელოთ დღესაც იგივე პროცესი, თქვენ დარწმუნებული ვარ რომ არა, იგი ორი ვერდროულად არ გამოვა. ან სწორი პროცესია ის, რაც ეხა ხდება. ის პროცესი. ან ის არ იყოს სწორი და სწორედ იმიტომ იქნა უკან გაწეული, ჩვენ პირობებშიც კი ვერ წავიდა ეს პარლამენტი ეს უმრავლესობა იმაზე რომ იმ პროცესით წაეყვანა საქმე. არა, ეს პროცესი. მაგრამ თქვენ თავს იკავებთ კრიტიკისგან, გავიგე ეს თქვენი უფლება სრულ. ხო, გეკითხავთ, ბატონო, ეს არის უკეთესი პროცესი, მაგრამ ის არ იყო უკანონო პროცესი. აი, უკანონო მე არ მithქვია. სულისკვეთებით იყო თუ არა? სულისკვეთებით არ არის ნორმალური. ის რომ არამოსამართლე წევრებთან დისკუსია არ ყოფილა, ის რომ გამოატრიალეს მოსამართლე წევრებთან იყო თუ არა დისკუსია, მე ყველამიც დაკითხვა. თქვენმა კოლეგებმა აქ თქვენს ყო დეტალურად როგორ იყო ეს ყველაფერი. უბრალოდ ვერ აგვიხსნას იმ სიაზე რომ შეიძლება თქვენც იყავით, როგორ შეჯერდეთ სადილა პარაკეს რა კრიტერიები მიქონათ, უბრალოდ დაწერეს სია. მაგრამ თქვენ არ გინათ მათი კრიტიკა, მესმის თქვენი უფლება. მე მინდა გითხოთ თქვენ გადაწყვეტილებაზე ერთ-ერთზე. თქვენ 2014 წლის 15 ივნის, არა 2014 წლის 15 ივნისი იყო თვითონ პირველი გადაწყვეტილება. უარი განაცხადეთ იმაზე, რომ დაკმაყოფილებინათ მოსარჩელის პრეტენზია, საქმე ეხებოდა აუდიო ჩანაწერის გაცემას. უცხოთ შორის კომისიის მიერ. რა მაინტერესებს, აი თქვენ როგორ თვლით? აი ხა აქ რა აუდიო ჩანაწერიც კეთდება ამ ჩვენის თომის. ეს არის საჯარო ინფორმაცია თუ არა?
ბატონო გიგა, მე ვიცნობ მაგადაც ყოველ ბუნებრივი. არა, ჯერ ამაზე მითხარით. არა, იცით რა, თქვენ ძალიან ძალიან კარგად შეგიძლიათ რომ ადამიანს აურიოთ ზაკვალი. ამიტომ ვერ გამიგე. დიდი მადლობა კომპლიმენტისთვის, მაგრამ მაგის ნიჭი უდაოდ გაქვთ, მაგრამ დიდი მადლობა. მე ვისურვებდი რომ ჩემ ნიჭებზე კი არ იყოს, ჩემ ნიჭზე კი არ იყოს ლაპარაკი აქ თქვენზე. ამიტომ მეც არ მოყვებით. არა, რა შეგარ მოყვებით? არი თუ არა ამ სხდომის აუდიო ჩანაწერი საჯარო? ხო, და არათი ვერ შემოვიფარგლეთ. კაი, მაშინ ორი წიანდებით შემოვიფარგლეთ. ამ სხდომის აუდიო ჩანაწერი არი თუ არა საჯარო? ორი წიანდებით მითხარით. მე ვიცი რომ ეს არის სტილი, რომ რაც შეიძლება სწრაფად გამაცემოთ. არა, როგორ გაცლით? რა ბძანებთ? არ გაგაწყვეტილებთ? ოღონდ 5 წუთი არ გალაპარაკებთ, იმიტომ არ არის საჭირო. ამ სხდომის აუდიო ჩანაწერი თქვენი აზრით არი თუ არა საჯარო ინფორმაცია? ამ სტომის აუდიო ჩანაწერი იქნება საჯარო ინფორმაცია იმ შემთხვევაში, თუ ეს არის რეგლამენტით გაწერილი და თუ ეს ჩანაწერი არის დაცული როგორც ინფორმაცია იმ შესაბამისი კრიტერიუმებით, რასაც ითვალისწინებს ჩაწერა. ანუ თუ იმ უწყებამ, ვისაც ევალება, რომ ეს საჯარო ინფორმაცია იყოს, დაარღვია პროცედურა. ამით უნდა დაზარალდეს საზოგადოება და ვეღარ მიიღოს ეს ჩანაწერი? ამას მეუბნები? საზოგადოებამ უნდა მიიღოს საჯარო ჩანაწერი. აკუ ხო და ვერ გავიგე. თუო დაცული იქნა რეგლამენტი და რაღაცებს ჩამოთვალეთ. ანუ თუ მაგალითად ბატონმა ანრიმ რომ მე მჯერა რომ ესე არ მოიქცევა. არა, შეიძლება დაარღვია პროცედურა და არ დაადო სწორი ბეჭედი. მნიშვნელობა რა აქვს? ამით უნდა დაზრალდეს საზოგადოება, იმიტომ რომ რატო გეკითხებით ისე ამას? ეს მიიღეთ თქვენ გააწყვეტილებათ მაშინ. თქვენ ჩათვალეთ, ეხა მე მაცალეთ თუ შეიძლება, მე ხო გაცალეთ თქვენ. თქვენ მაშინ უარი უთხარით მოსარჩელის ინფორმაციის გაცემაზე იმ ტექნიკური საბაბით, რომ იქო ვეღაცამ პროცედურა არის, ცოტა დაცული არ იყო და ასე შემდეგო. ანუ თქვენი ლოგიკა ესეთი არის, რომ ეს საკანონმდებლო აქტი, ზოგადად ადმინისტრაციული კოდექსი, ინფორმაციის თავისუფლების თავი, რომელშიც მეც მაგ პატარა წვლილი შეტანილი და ამიტომ განსაკუთრებით მაინტერესებს ხოლმე. რომელიც უზრუნველყოფს იმას და უნდა უზრუნველყოფდეს იმას, რომ საზოგადოება იღებს ინფორმაციას ყველაფერი მის თაობაზე, რაც საჯაროა. გნებოთ აგიოთ მუხლი, როგორ გამოიყურება. მოდი მაინც საზოგადოება მიცოდეს რა. ეს არის ამ კოდექსის მეორე მუხლის პირველ ნაწილის M პუნქტი. საჯარო ინფორმაცია წარმოგვიდგენს ოფიციალურ დოკუმენტებში, ჩხილებში. მათ შორის ნახაზი, მაკეტი, გეგმა, სქემა, ფოტოსურათი, ელექტრონული ინფორმაცია, ვიდეო და აუდიო ჩანაწერები. აქ არ სადარწერია ბეჭედი დაარწეს თუ არა. ეს არის ვალდებულება ადმინისტრაციული ორგანოსი, რომ ეს ინფორმაცია გაცეს. და თქვენ რაღაცაზე დაყრდნობით უარი უთხარით მოსარჩელს და იქნებ ეხა განვიმარტოთ რა სიკეთეს იცავდით ამით. იმიტომ რომ მოსამართლე ხო ესე უნდა წყვეტდეს. ერთი სიკეთე არის, კაც მე რომ მოვრჩები მე გაცლით. სიკეთე არის საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი ინფორმაციის იყო აუდიო ჩანაწერი საჯარო ორგანოს საჯარო განხილვისა, ხალხი ითხოვდა მის მოპოვებას და თქვენ მოსამართლემ უარი უთხარით. რა სიკეთე დაიცავით ამით? აი ხა გისმენთ. მადლობა ბატონო გიგი, ორი წუთი უნდა მაცადოთ. ორ წუთს გაცლით, კარგი დავინიშნავ დროს. ცალსახად ვადასტურებ ერთ რამეს, რომ კანონში წერია ოფიციალური დოკუმენტი. ოფიციალურ დოკუმენტს თავის მნიშვნელობას არ აცლის ის გარემოება, რომ ბეჭედი არ არის დარტყმული, ან რაღაცა ადმინისტრაციამ დაარღვია და ამიტომ არ არის ინფორმი ჩამოყალიბებული. იუსტიციის მინისტრს ჰქონდა მიღებული დებულება, ნორმატიული აქტი, რომელშიც ეწერა ასეთი რაღაცა, რომ კომისიაზე დგება წერილობითი სახის ოქმი, რომელსაც ხელს აწერს თავმჯდომარე და აწერს მდივანი. ეს დოკუმენტი როგორ უნდა შედგენილიყო, იყო გაწერილი დებულებით? ამ სახით ეს დოკუმენტი ამ საქმეში იდო, რაც შეეხება ელექტრონულ ჩანაწერს. ადმინისტრაციული ორგანო ამბობდა, რომ მას ამის გაკეთება არ ევალებოდა, უბრალოდ მდივანმა დადო თავის მაგიდასთან ჩამწერი და იწერდა ამ ინფორმაციას, რომელიც შემდგომ გაანადგურა, იმიტომ რომ ეს არ იყო ოფიციალური დოკუმენტი. ნორმა იწყება განმარტებით. ოფიციალური დოკუმენტი. აი, ერთი წუთი გავიდა, ხო გაცემთ ერთი წუთი, მეორე წუთსაც მოგცემთ. მაგრამ ეხლა შეესაბამება ნუ შეკავთ საზოგადოება. კანონმდებლობა სპეციალურად განმარტა რა არის ოფიციალური დოკუმენტი. და იქ წერია, რომ ეს არის ყველაფერი, მათ შორის ნახაზი, მაკეტი, სქემა, ფოტოსურათი, ელექტრონული ინფორმაცია, ვიდეო, აუდიო ჩანაწერები. აქ არ სადარწერია იქ დებულებით რა დაადგინეს. თუ ოფიციალურ ორგანო, თუ მისმა თანამშრომლებმა აწარმოა აუდიო ჩანაწერი. ეს არის უკვე ოფიციალური დოკუმენტი. სხვაგან ადმინისტრაციულ კოდექსში ასევე წერია, რომ მემოც კი, აი პროექტი ერთმანეთთან რო საუბრობენ, თუ არ არის დაცული რაიმე საიდუმლოებით, ისიც კი საჯაროა. ეხა ამიხსენით.
რა გიპასუხეთ იუსტიციის სამინისტრომ და დებულებაში რა გვიწერიო რა შუაშია საჯარო ინტერესთან რომ რისი ჩანაწერიც არსებობდა და რისი ჩანაწერიც გააკეთა თვითონმა ადმინისტრაციული ორგანოს წარმომადგენელმა ის ყოფილიყო საჯარო საზოგადოებისთვის რა სიკეთეს იცავდით თქო თქვენ დამიწყეთ მოყოლა ტექნიკური მხარეს რა სიკეთე დაიცავით ამით იმისთვის რომ დოკუმენტი ჩანაწერი იყოს ოფიციალური ის უნდა იყოს ხელმოწერილი ელექტრონულად ეს ხდება სასამართლოში ეს ხდება თქო ანუ აი ხა გაწყვეტილებთ ანუ თუ დაარღვია ადმინისტრაციულ ორგანომ და არ მოაწერა ელექტრონულად ხელი ამით დაიჯება საზოგადოება და ვეღარ მიიღებს ინფორმაციას არი თვალის წინ და ოქმი იყო ჩადო გავიგე ესე ერთ-ერთი რაც ჭირდება ადმინისტრაციულ ორგანოს რომელსაც უნდა რომ გამჭირული არ იყოს შეუძლია რომ მე თუ აღარ აწყობს ეს აუდიო ჩანაწერი აღარ მოაწეროს ელექტრონულად ხელი და ის აღარ არის საჯარო ინფორმაცია თქვენი აზრით მე გავიგე თქვენი პოზიცია მე შევდივარ ფსიქიატრიულ დაწესებულებაში სადაც შემყავს მდივანი და ის იწერს ელექტრონულად ძალიან აქტუალურად გაგახსენდათ ამ უწყებაში მოსვლისას იმიტომ რომ გადაიტანოს ეს ინფორმაცია შემდგომ ქაღალდზე ხო თქვენ რომ მოითხოვოთ ეს დოკუმენტაცია საჯარო ინფორმაცია იქნება თქვენ რომ მოითხოვოთ პაციენტის საიდუმლო დაცული არის აბსოლუტურად არაადეკვატური მაგალითი მოგყავთ. აბსოლუტურად. მე მაგითა მოგიყვარეთ თქვენ ამ სტომის მაგალითი, იმიტომ რომ უცხებაშორის კომისიის ხომა იყო საჯარო საკითხებზე, აი გარაფერი არ იყო გასაიდუმლოებული. არც ერთი ტესტით, არც უშიშროებიდან სახელმწიფო საიდუმლო საკითხი და არც პერსონალურ საიდუმლო არ იყო. არაფერი არ იყო, იყო უბრალოდ ხუშტური ბოდიშით. იმ უცხების მინისტრის რომ ცნობილია ესე დამოკიდებულებით რომ არ მიეცა და თქვენ როგორც მოსამართლე ამ ხუშტურზე კვერი დაუკარით და ვერც მეუნებით რა სიკეთე დაიცავით თორე მე გისმის სიამოვნებით გისმენთ იქნებ ცდები და მეტყოდეთ რაიმე საზოგადოებრივი სიკეთეს რომელმაც გადაწონა საჯარო ინტერესი რომ ეს ინფორმაცია მიიღოთ ხალხს მაგრამ მოდით ერთ-ერთი საკითხზე აღარ გავჩერდეთ ხოლმე სხვა საკითხებს არის ვერ შევთანხმდით სამწუხაროდ სამწუხაროდ საზოგადოებას ჰქონდა შესაძლებლობა ამ ოქს გასნობო და სხვა ხო ანუ თქვენ ისევ თქვენსაც აწობით უკაცრავად რომ როგორც გადაწყვიტა სამწუხაროდ როგორ რო წერილობით მინა მოგაწოდო აუდიო ჩანაწერს არ მოგაწყვიო ესე უნდა იყოს დრო ეს კანონი ადმინისტრაციული კოდექსი არის ფარატინა ქაღალდი მადლობა ეხლა შემდეგი კითხვა ამ კანონზეც რამე ორიგინალურ გამარტება ხო არა აქვს საერთო სამართლობრივი შესახებ კანონის 39-ე მოხსნა რომელიც მოსამართლეებს ეზღუდებათ პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობა და ეთიკის კოდექსში ჩაწერია ამ საკითხზე ხომ მყარი შეხედულება გაქვთ რომ პოლიტიკურ ცხოვრებაში პოლიტიკურ დებატებში მოსამართლეები არ უნდა მონაწილეობდნენ არა ამაზე მყარი შეხედულება არა მაქვს და მე გეტყვი თუ მაცდით მეტყვით გეტყვი აა ხო არა გავიგე ანუ პასუხი აქვს რომ ანუ არ ეთანხმებით ამ კანონს გარკვეული ღიაობა მოსამართლეს თქვენ მე მგონი უკვე პირველი არ ვარ ვისაც ისმენთ და ისეთ რომ მოსამართლე იგი მნიშვნელოვანი საკითხია და მეტყვი მოსამართლეები ბანგალორის პრინციპებით ჩვენი ქცევა იმართება ბანგალორის პრინციპებით სადაც საუბარია იმაზე რომ მოსამართლე ვალდებულია პოლიტიკური დუმილის უფლება დაიცვას. მაგრამ აქვე წერია ერთი წუთი გამონაკლისებია განსაზღვრული, როცა სასამართლოს შეუძლია პოლიტიკურ დებატებში შევიდეს და მოსამართლეს. ბატონო მეტუშულმა ისაუბრა ამაზე. ეს არის როცა მოსამართლე, როცა ეხება მართსაჯულების განხორციელებას, როცა ეხება სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობას და მესამე გამონაკლისი, ბატონო გიგა, როცა ეხება მოსამართლის პატიოსნებას, ბანგალორის პრინციპები ამბობს, რომ აი ამ სამ შემთხვევაში მოსამართლეს აქვს უფლება შევიდეს დისკუსიაში. კი ბატონო, მე თვითონმა ეს გითხრა, კონკრეტულ საქმეზე სპიკერ შეუძლია ზოგად რეფორმაზე ვისაბჭოს და აი ეს გამონაკლისები დაახასიათა. მაგრამ აი მეკეთ მაგალითი რომ მოგიყაროთ. თქვენ რო ეხა უცებ გამოხვიდეთ, თქვათ რომ რა კითხობს მისოთ საერთოდ? თქვენ ხო იმ პოლიტიკური გუნდის წევრი ხართ, რომელმაც ეს და ეს გააკეთა. ხალხო მოგიწოდებთ ყველას, არ დაუჯეროთ ამ ცრუ კრიტიკოსების აზრებს. მოგიწოდებთ ყველა მარჩენებზე ღირსეული პასუხი გასცეთ. საქართველოს არის მოწინავე დემოკრატიული ქვეყანა და ამ სიბინძურეს, რომელსაც არცელებენ ივანიშვილის ოპონენტები, ჩვენ არ უნდა შევეგუოთ. აი ეს განცხადება იქნება ნორმალური თქვენი მხრით. თქვენ რო ვთქვათ? მე მსგავს განცხადებას არ გავაკეთებ. ანუ მიგაჩნდათ არანორმალური. ეხლა რა მაინტერესებს? აი ესეთ განცხადება გააკეთა ერთმა ცნობილმა ადამიანმა, რომ გამოეხმაურა ერთ-ერთ რეიტინგში იმას, რომ საქართველოს იყო წინ. კარგ პოზიციაში და ძალიან კარგია. სოფლიოს 150 ქვეყანას შორის საქართველოს ბიზნეს კეთების მაჩვენებლად მე-6 ადგილი დაიკავა. ამ პოზიციით საქართველოს უსწრებს ნორვეგიას, აშშ-ს, დიდ ბრიტანეთს. მერე რა გააკეთეთ? მერე უცებ გადავიდა ოპონენტების ლანძღვაზე. აღნიშნა, იქვე არის მის კომენტარი. ეს არის ყველაზე კარგი და დასაბუთებული პასუხი გიგაურს, ვერზეულს, სალაძეს, ბენიძეს და მათნაირ პოლიტიკოსებს მიერ მიმართულ შექმნილ გავრცელებულ ფეიკ ნიუსებზე, ფეიკ კვლევებზე, ბინძურ ჭორებზე და თავხედურ თავდასხმებზე. რა მაინტერესებს? ეს როგორ გურეთ, ეს არის თუ არა პოლიტიკური თავდასხმა? ანუ აქ არ არის ლაპარაკი არც სასამართლოზე. კაცმა ნახა, რომ რაღაც რეიტინგებში წინ იყო საქართველოს მოსამართლეს კაცი, კი არა, სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენელია, მე რეკეთვით გვარს.
და უცებ რატომაც ამ რეიტინგებიდან გაახსენო, ამ რეიტინგებს დაყვებით, უნდა დაესხას კრიტიკოსებს თავს. ეგ ნორმალურია? მე ჩემი კოლეგის ქმედებებს ვერ შევაფასებ, ეს იქნება ძალიან არაეთიკური ჩემი მხრიდან, აქედან და მოწონება არაეთიკური იქნებოდა, მოწონება. ანუ ვერ შევაფასებოდა, მხარდაჭერაც არაეთიკური იქნებოდა, ხო თქვენი მხრიდან? ეს რა არის? მე ვიცი საითაც მიყავთ საუბარი, აბასაით მიყავთ მითხარით. მე ძალიან მომეწონდა და მე ამაყება რომ რეიტინგში წინ მივდივართ. მე მეც კი ოპონენტი ვარ ხერხს მომარ, ყველა რეიტინგში მივესალმები საქართველოს წინყობრას. ოღონდ ეგ რაშუეშია ოპონენტებზე თავდასხმასთან ეგ მითხარით. რაშუე იმ ბანგალორის პრინციპებში გადის? არა. არ გადის, ხო? და მაშინ რატო დაულაიკეთ ეს გაცხადება? ეხა თავს მე ვიმართლებ მე. რავი, ორი წამის წინ არ მითხარით, რომ არაკორექტულია შეფასებაო, ეხა მაგეთ რამეს ამობენ ხოლმე, როცა კრიტიკა მოდის ხოლმე, ხო? რა, აი არ მინდა გავაკრიტიკო და დალაიქებული გყავ და შეკებული გყავ და რატო შეაქეთ ესეთ განცხადება? რომელიც იყო ღია პოლიტიკური განცხადება, კანონის და ყველაფრის დარღვევით. მე მაქვს უფლება რაღაც მოვიწონო, რაღაც კანონი დაარღვიოთ, გაქვს მაგის უფლება, ან წაახალისოთ კანონის დარღვევა? მადლობა, მე ამით დავასრულებ, რომ თქვენ გაქვთ უფლება კანონი დაარღვიოთ, ან წაახალისოთ თქვენი კოლეგებიდან კანონის დარღვევა. დიდი მადლობა. ბატონ მეტოფიშვილი იყო ეგ, ვის განცხადებას თქვენ დაალაიქეთ და აქ კიდე იძახით თავ შევიკავებ შეფასების გარო. დიდი მადლობა, მე მორჩი. დაასრულეთ ბატონო გიგა. მადლობა, შემდეგი ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა, ბატონო რომან. დაიწყებთ თუ